წელს უკვე მეშვიდედ საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოვების ცერემონიალი პერსონა 2020 გაიმართა. სხვა ღონისძიებებისგან განსხვავებით წელს COVID პანდემიიდან გამომდინარე წლის პერსონის დაჯილდოვების ცერემონიალი ვიწრო წრეში, მაგრამ ჩვეული ოვაციებით ჩატარდა. პროექტის იდეის ავტორი და დირექტორი, პროდიუსერი და შოუმენი იოსებ კავკავაშვილი გახლავთ, ხოლო პროექტის თანაორგანიზატორი კი ჟურნალისტი გურა მარუჩინაშვილია. წელს უკვე მეშვიდედ საქართველოს წარმატებული ადამიანის დაჯილდოვების ცერემონია პერსონას დაჯილდოვების ცერემონია გაიმართა. რა თქმა უნდა, სატელევიზიო ფორმატში მიმდინარეობდა ამის გადაღება სტუდიურად, ვინაიდან მსოფლიოში მიმდინარე პანდემიამ, როგორც ყველას, მათ შორის ჩვენს პროექტსაც დაუტოვა კვალი. თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრის, პროექტი, ანუ პროტოკოლის მიხედვით, დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. დიდი მადლობა საზოგადოებას კიდევ ერთხელ დობისთვის, ხარდაჭერისთვის და ყველა იმ ადამიანს მადლობა, ვინც მიუხედავად ქვეყანაში არსებული ვითარების დაესწრო ამ ღონისძიებას და მიიღო თავის კუთვნილი ჯილდო. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს წარმატებული ადამიანებს შეუწყო ხელი და შემდგომ უკვე დააჯილდოვო ესენი. სწორედ აქედან გამომდინარე 21 კაციანმა ბორდმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. საქართველოს მასშტაბით შეერჩია საქართველოს წარმატებული ადამიანები და შემდგომ უკვე გამოევლინა და დაგვეჯილდოვებინა ერთობლივად. პროექტის ტექნიკური მხარდამჭერი ჟურნალისტი ქეთი მიქაძეა აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ სფეროს განვითარებასა და ხელშეწყობისთვის პროექტის ორგანიზატორების და ხმის მიმცემი 21 ადამიანისგან შემდგარმა ბორდმა 60-მდე ადამიანს პერსონა 2020-ის ტიტული მიანიჭა. დაგითხრათ, რომ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი კიდე ერთი საღამო ჩაატარა პერსონამ. ეს არჩევი იყო დაახლოებით 30 პერსონა წარსადგენად. საკმაოდ შრომატევადი საქმე იყო, რომ გადაგვეხედა მათი შემოქმედებითი ისტორიისთვის, მაგრამ დიდი შრომის შედეგად ავარჩიეთ 30 წევრი და ისინი წარდგენილი იქნენ დღეს პერსონა 2020-ზე. განათლება, მედიცინა, ბიზნესი, კულტურა, პროექტის ფარგლებში სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები დაჯილდოვდნენ. უპირველეს ყოვლისა, უნდა აღინიშნოს, რომ პერსონამ განსაკუთრებული პატივისცემით გადასცა პერსონას ტიტული კორონავირუსთან მებრძოლ ექიმებს, ლევან რატიანსა და ანა ახალაიას. როცა დამდევშობა ახალწელს, ბედნიერების წარმატებით და წინსვლის წელი ყოფილიყოს და ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ამ ორგანიზაციის ორგანიზატორებს და მადლობა კიდევ ერთხელ ყველაფრისათვის. ცერემონიალზე მოსულ სტუმრებს შორის იყო მსახიობი ფატი ფულარიანი, რომლის დაჯილდოებამ სტუმრებს შორის განსაკუთრებული ოვაციები გამოიწვია. აღსანიშნავია, რომ საუკუნის პერსონის ტიტული ლეგენდარულმა მსახიობმა ემოციურად მიიღო და მადლიერი სიტყვები არ დაიშურა პროექტის ორგანიზატორებისთვის. რაც შეეხება აი ამ ღონისძიებას, ამას არ ვიცი რა უნდა დავარქვა. ეს ისეთი ბედნიერებაა, ეს ისეთი ჰუმანური საკითხია. თქვენ არ იცით ჩემ სასახლეში ვინმეს გახსენება, ვინმეს მოფერება, რამოდენიმე ათეული წლის სიცოცხლის მომატებას ნიშნავს და მე ამისათვის კიდევ დიდი მადლობა. ყველასთვის საყვარელი სოპრანო თამარ ივერი, როგორც ყოველთვის ამჯერადაც გამორჩეული ეფექტურობით გამოცხადდა დაჯილდოების ოფიციალურ ღონისძიებაზე და ალბათ არავის გაგიკვირდებათ, რომ მან პერსონა 2020-ის ტიტულიც მოიპოვა. მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ხელმძღვანელობას და ორგანიზატორებს აი ამ პრემიის, რომ გაახსენდათ ქვეყანაში ღვაწმოსილი ადამიანები, მათი წვლილი, მათი ამაგი და მიუხედავად აი ამდენი დაბრკოლებებისა, წყალქვეშა ლოდებისა, რო იტყვიან ამ წლის ძალიან ცუდი პერიოდისა, მაინც მოძებნეს შესაძლებლობა ამ ადამიანების გულის გახარებისთვის, დაფასებისთვის, მიუხედავად შეზღუდული პირობებისა, იმიტომ რომ რამდენადაც ვიცი, ბევრად უფრო პომპეზურად იყო დაგეგმილი დაჯილდოვება, მაინც არ დაწყვიტეს ადამიანებს გული და მოუწყეს ეს შესანიშნავი ზეიმი და დაფასება მათი შემოქმედების და ღვაწლის. ხელოვნება და კულტურა, რომ განსაკუთრებით გვიყვარს ქართველებს, ამას მოწმობს ის ფაქტი, რომ კულტურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის პერსონას ტიტული არაერთმა ადამიანმა მიიღო. მათ შორის იყო ნანა ცინცაძე, რომელმაც პერსონას ტიტული მიიღო. მადლობა ყველას, მადლობა აი მრავალფეროვნებისთვის, რა ვქოთ ერთი კუთხეა წარმოჩენილი ადამიანების, არამედ ესე ძალიან მრავალფეროვანია გურამს, რომელიც მართლა მთელი არსებით უდგას ამ საქმის სათავეში. მიქსად საპოვნელა არის სოციალური პროექტი, სადაც
35-ამდე ავტორ დიზაინერია, რომელიც უნიჭიერესი ადამიანებით არის შემდგარი და მე მათ ხელს ვუწყობ უფრო მეტ განვითარებაში შემდგომი ეტაპების გადასვლაში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ 2020 წელი დაგვირგვიდა ბრენდ პერსონას ტიტულით, რადგან ფიქრობთ, რომ ჩვენი შემდგომი ეტაპები ამით უფრო განვითარდება, უფრო ფრთებს შეისხავს. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს, ბორდის წევრებს, პერსონას დამფუძნებელს, რომ 2020 წელი აი ესე დააგვირგვინა ჩვენი რომი ტყვიან პერსონაზე წარდგენით და დაჯილდოვებით. მე მინდა აღნიშნო, რომ ეს უპრეცედენტო შემთხვევა მოხდა საზოგადოებაში, იმიტომ რომ მსოფლიო ისტორიაში ასე დონეზე ჯერ ამ სფეროდან ადამიანები არასდროს არ აღნიშნიათ, არასდროს არ შეუმჩნევიათ და ნამდვილად ეს მეტყველებს იმაზე, რომ ახლაც მეწყვილის ეპოქა მოვიდა. პერსონა 2020-ის დაჯილდოვებამ, როგორც ყოველთვის ამჯერადაც, სხვადასხვა ცნობილი ადამიანების კმაყოფილი და ბედნიერი სახეების ფონზე ჩაიარა. სტუმრებმა წითელ ხალიჩაზეც გაიარეს და სამახსოვროდ უამრავი ფოტო გადაიღეს. პროექტმა პერსონამ კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ სხვადასხვა სფეროს განვითარებისთვის ადამიანების შრომას განსაკუთრებული ფასი აქვს. ღონისძიების დასასრულს პროექტის მასპინძლები მომავალ წელს მორიგი საინტერესო პერსონების აღმოჩენის იმედით და სიურპრიზებით დაგვემშვიდობდნენ.